თეკლა, თეკლა, რა გჭირს? ჰა? აბა, თვალები გამისწერდა გოგო, არ იცი რაც მჭირს. აბა, ეხლა გაიხსენე რა იყო შენი ოცნება. რა ფიქრდი? რომში მინდა ძალიან იტალიაში, რომში. ხო და მე მგონი მივდივართ მე და შენ რომში. რა? ოღონდ ეხლა კარგად მომისმინე. დედა შენი გიგზავნის ძალიან ხშირად ფულს. ასე რომ TBC-ს ძალიან მაგარი აქცია აქვს. 30 სექტემბრის ჩათვლით. ყოველდღიურად 500 ლარს მიიღებს ის მომხმარებელი, ვინც დღის განმავლობაში მთლიანად TBC ბანკში შესრულებულ გზავნილებს შორის მეხუთაზე განაღდებას შეასრულებს. და რა თქმა უნდა, სუპერპრიზის გამარჯვებული, ვინც ყველაზე მეტ გზავნილს გაანაღდებს აქციის პერიოდში, მოიგებს ორკაციან საგზურს იტალიაში, რომში და ამალფიზე. ვაუ! მინიმალური გზავნილი უნდა იყოს 100 ევრო, 100 დოლარი ან 100 ლარი. მე მაქვს მონაწილეობის მიღების უფლება, მე ხო დეპრესიული ადამიანი ვარ და იღებენ ეგეთებს? რა თქმა უნდა, მთავარია სრულწლოვანი ხარ, ყველას შეუძლია ამ აქციაში მონაწილეობის მიღება. ოღონდ ერთ რამეს დამპირდი. თუ მოვიგებთ ორკაციან საგზურს, მე წამიყვან. რა მაგარია? ხო წამიყვან, დამპირდი. თეკლა! გოგო. აბა რა, გოგო, უეჭველი მე და შენ წავალთ ერთად. A few moments later. ალიო. ზუკა როგორ ხარ? კარგად, შენ? ბიჭო, ხო არ წამოხვიდოდი შენ თხოვით ამალფიზე და რომში. ეხლა არ მითხრა რომ შენც TBC-ს აქციაში იღებ მონაწილეობას. კი? ხო და ვერ წამოვალ, იმიტომ რომ მე და ჩემი შეყვარებული ვიღებთ მონაწილეობას და ჩვენ ვაპირებთ წასვლას ამალფიზე და რომში.